ევერტონი კახა კუკავა და აი გულსპელი ფაქტიურად რეალობა დაგვიხატა და არ არის ეს სასიამოვნო. მე კიდე ერთხელ გიფიქსირებ, ნომერ პირველი ქვეყანა არის ამერიკა და ბევრმა არ იცის, დარწმუნებული ვარ პარლამენტის პირველ პირებსაც და ატომის ბელადებსაც არავის გაცნობიერებული ამერიკის კონგრესი რაც არის. ძალიან რთული ის არის, იცით, აი ძალაუფლების ვექტორები ამერიკაში საოცრად არის განაწილებული და გულწრფელი ვარ ხალხო, აი მართა გეუნები ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის თავმჯდომარე. საიმისია სახელმწიფო მინისტრი ვინც არის რა ეს საგარეო საქმეთა მინისტრი იმის ტოლფასია მეტიც არის ის ეხვეწება რომ დამიფინანსა ეს პროექტი ის პროექტიო და ეს ადამიანი რომ იძახის რომ უფსკულისაკენ მიექანება საქართველო საგანგაშო განცხადება ეს მართა გეუნების საგანგაშო განცხადება და ეს არ არის ესე ნუ ძალიან კარგად ვიცნობ ამერიკის ისტორიას ფულბრაიტი მახსენდება 60-იან წლებში აკლებული კონდა კენედი და მოყოლებული ყველას ტვინს უბურღავდა გავლენიანზე გავლენიანი არის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის თავმჯდომარე და ის რო გეუნება რომ უფსკულისაკენ მიექანებითო გამოიფხი ხო ყურები ყველა პარლამენტის პირველმა იმემა ვითომ რო ლიდერები გონიათ თავი და ბიძინა ივანიშვილმა წე საფრთხე შემცველი არის საფრთხე შემცველია ჩემი დაიჯერეთ რა და ხა არ მინდა კახა იცი ახლა გვარებსე შეხება და რაღაცა მაგრამ ჯო პოკერი არის თხემი ტეფამდე ამერიკული პროექტი ხო და რა ეხა ეს ლოგიკაში არაზის იცი მაგი რო იყო ამემისი რა ქვია უშროების საბჭოს დივანი 12 მილიონი ის ლობირებაზე წაიღო ამერიკაში ამერიკაშია წაღებული და თქვენ ახლა ნუ როიჭერთ ამას ამ ეს ნიშნავს რომ ამერიკის ელიტას ოღონდ მოდი ეს სასამართლოს დაბარება სპექტაკლი ბიჭო მაშინ მიდი ეს სპექტაკლი რომ ხელისუფლებას რომ დაუჭი და გაუჭirdება ხოლმე თავს მორიგე ბიჭო რაც არ უნდა იყოს შენ გონე ეს დასამართლებელი მათქვევი ნეცავს თორე ამას მართლაჯულებას და აფერს საერთოდ ბიჭო არა აქვს საერთოდ მაგრამ ისინი სხვანაირად გებულობენ ეს გასაგებია კი ბიჭო ამერიკელები სხვანაირად ეხლა ოსრი ჯორნალი იმ ელექტორატის იმ ნაწილს ვიზეც არის გათვლილი სპექტაკლი უნდა უთხრათ ხო არის ხალხი ვისაც უნდა ბოკერიას დაჭერა არავინ არაფერს არ იჭერს ეუბნებიან რომ მოდი ახლა დაგიძახებ პროკურატურაში ახლა მათქმევინე კაცო დამიჭერე მეთქე ამერიკის ამას პოლიტიკური ელიტის იმებს ვიცნობ კარგად რა მაგათვის ეს წითელი ის არის რომ როგორ ლობირებაზე ფულს გვითვლი ვინ კითხავს შენ მოიცა რა ის არის ხანაერად გაიგებენ ამასა და ოსი ჟურნალმა დღეს რა დაწერა? ეს არ არის პატარა საქმე, კაცო. არ არის პატარა. პირდაპირ მოწოდება რომ სანქციები დაადევით ის. ნუ ეს უკვე მართლაც არის, ასე ვთქვათ, სრული იზოლაცია არის ეთყობა. მართლა აღარ არის იზოლაცია, უარესია უკვე და მაპატეა რა, ბიძინა ივანიშვილის უფროშვილი საცხოვრობს პარიზში. ხო. მე რე პარიზსა და საფრანგეთთან ამერიკას იცი რა ისინი აქვს ხელშეკრულებები დადებული გადაცემაზე და გადმოცემაზე პატე. ჯო რას რისკავენ ეგენი გას? საგლობალურად დაკავშირებული რისკავენ. ეს ბოლო კვირა სისურელებს სისურელებზე არ. აი რა რა მინდა გითხრათ მე წავიკითხე ბევრი ჩვენი პირველი პირის მე მემუარები რომ გადადგენდნენ და რომ წავიდნენ და ნუ ზოგიერთის ახლა ინტერვიუს იძახის ხოლმე სააკაშვილი შევარდნაძის და მანამდე ვინც უკვე იმათი წაკითხული მაქვს მემუარები. რო ჩამოაგდებენ მერე ხმნიან მითებს რომ მოსკოვი, პეკინი და ვაშინგტონი და ბრიუსელი შეითქვნენ მის წინაამდე და გადაწყვიტეს მისი დამხობა. არავის არ უნდა ივანიშვილის დამხობა. ეუბნებიან ჩაატარე არჩევნები, ალაგები ბანდები. ერთხელ გითხრეს, მეორედ გითხრეს, მეხუთედ გითხრეს, მეათედ გითხრეს. მერე მოხდება ის რაც მოსახდენია და მერე დაიწყებენ ესე იგი რომ ეს იყო ფსბ-ს პროექტი, ცერეუს პროექტი, მასონების პროექტი, რაღაც სისულელებით ხზვას. აი ხა თუ უსმენს ვიღაცა ივანიშვილისთან დაახლოებული კაც არავის არ უნდა არც საქართველოს ოპოზიციის ყოველშემთხვევაში კონსტრუქციულ ნაწილში, არც საერთაშორისო საზოგადოებაში აქ დამხობა და გეუბნებიან მარტივ რაღაცას რომ ალაგმე ხედრიონი და ჩაატარი არჩევნები. თუ ამას გააკეთებ, არავინ არც სანქციებს დაგადებს, არც ტრიბუნალს გადაგცემს, არც დაგაპატიმრებს და არავის არ უნდა. ეხლა თუ ამას არ გააკეთებ და გინდა აქ რომ დაამყარო კრიმინალური დიქტატურა და ამის გამო საერთაშორისო საზოგადოება გასაკეთებელს გააკეთებს, მე ზღაპრებს ნუყვები. და ეს ზღაპრები მოსმენილი გვაქვს უკვე და ზოგი წაკითხული მაქვს. ესე იგი რომ თურმე სააკაშვილის წინაამდე ფერბე იმან ფსბ-მ დაგეგმა იმის რა ქვია ცოცხების პროექტი. ჩაგეტარებინა არჩენები ვიც უნდა და შეიძლება დამხობა და სხვა გზა არ დატოვე. შევარდნაძეც ეხლა შევარდნაძის ის მიმაში რომ წაიკითხავ წიგნებს
ქმნიან იმას, რა ქვია, რომ სოროსმა დაამხო. რა სოროსმა დაამხო? მონაწილე ვართ იმ პროცესებში, ეხვეწებოდნენ საერთოდ პრეზიდენტის გადადგომა არ იყო დღის წესრიგში, რომ ბოლნისის და ხულოში გაყალბებული არჩევნები უნდა გაეუქმებინა. 2005-მდე ქონდა შევარდნაძეს უფლებამოსილების ვადა და არავინ არცერთ მოთხოვნაში არ იყო მისი გადადგომა. გამოაცხადა, რომ არაო, ბოლნისი და ხულო პროცედურა არ არის, როგორ აი იგივე ხდება დღესაც. მე მინდა რომ ეს პირველ რიგში მოისმინო ხელისუფლების, ასე ვთქვათ, იმ ხალხმა, ვისაც რაღაცა გონი კიდე შერჩენია, რომ არავის არ უნდა ყოველშემთხვევაში, შეიძლება რაღაცა ჯგუფი არის, ვისაც ვითარების დაძაბვა უნდა, მაგრამ ამ ქვეყნის ოპოზიციურად განწყობილი საზოგადოების არც დიდი ნაწილს არ გვინდა ეს და არც საერთაშორისო საზოგადოებას არ უნდა ის, რისკენაც თქვენ თვითონ მიაქანებთ ქვეყანას. და ეხლა თუ სხვა გზას არ დატოვებთ და მე მოგიწევთ საბრალდებო დასკვნებზე და სკამებზე წარდგომა, მე იტყვით, რომ მასონებმა და სოროსმა და პუტინმა და შიძინპინმა და ყველამ თქვენს წინააღმდეგ შეკრეს პირი. ყველა გეუბნებიან, ძალიან ცდილობიან ენაზე, ძალიან კორექტულ ენაზე, კიზინგერის წერილიც და კიდაც ამ დღეს საგარეო კომიტეტის თავმჯდომარის წერილი, რომ ვართ საქართველოს მეგობრები, გვინდა რომ დავეხმაროთ საქართველოს, გვინდა რომ თვითონ მთავრობის მიერ კარგი გაკეთებული ადრე საქმეები ახლა წყალში არ ჩაიყაროს და ჩაატარეთ ის არჩევნები, რასაც თქვენ თვითონ პირდებოდით. მოგონილი ხო არ არის ეს არჩევნები სოროსის? რაც შენ თვითონ თქვი და რაც შენ თვითონ დაპირდი, ის ჩაატარე და ბათფორმირებები ალაგები. აი ამას ითხოვე. და ეხლა კიდევ ერთხელ მინდა მიმართო, თუ შეგრჩენიათ საღი აზრი, ეს წინადადება სანამ არის ძალაში, ამას უნდა ნახო. მე რაღაცა ზღვარი არის, ბატონო დავით, როდესაც ამ ზღვარს გადახვალ, მე აღარა აქვს მნიშვნელობა, მე რომ მოგინდა შეიძლება რომ ატარებელს შეახდე. სანამ არის ეს საშუალება იმისა, ქვეყანა გამოვიდეს ამ კომპრომისის გზით, რა მოიტანეს დღეს აი სამარცხვინო, ამაზეც ვთქვათ ორი სიტყვა, 150. ესე იგი, თვითონაც ამბობენ და ჩვენც ვამბობთ, რომ მთავარი პრობლემა არის, რომ მაჟორიტარული პროპორციული უნდა შეიცვალოს და ეს რა ქვია, აი სუფთა ვაჭრის ფსიქოლოგია. არა, მოდი 77 არა და 100-ო. თანაც ეს უნდათ რომ ძირითად ნორმაში ჩადოთ, ანუ ის 24-ში უნდათ რომ პროპორციული არჩევნები გააუქმოთ. ეს არის არასერიოზული, ძალიან ვაჭრული, მერკანტილური დამოკიდებულება საკითხების მიმართ და არ არის დრო ეხა ამ წრილბანებზე და ვაჭრობის, იმიტომ რომ ბევრად უფრო ძიმე არის მდგომარეობა. ახლა გაწევა უნდა ამ მომენტის და თვითონ ინატრებენ მე იმას, რომ მე თავში ხელს იცემე, რომ ნეტა დავთანხმებული ყავი. ესეც ხო ნახეთ არაერთხელ. ესეც ხო ნახეთ, რომ მე ესე იგი, როდესაც უკვე პროცესი შეუწყვეტდება და დაიწყებს ხვეწრას, ეს თუ შეიძლება ერთი წუთით იმ სიძეზე ლუკასირაძის თემას რო დაუბრუნდეთ ჩვენ. და შემზარავია ეს. შემზარავია, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ პირველ რიგში ვინ საუბრობს იმაზე, რომ არ უნდა იქნეს ეს ფაქტ ამ ფაქტზე სპეკულაციები, ყველანი ახალისებთ ხელისუფლების ვერსიას. აი როგორც თავის დროზე გურამდონაძეები და სხვაები ამბობდნენ, რომ არ შეიძლება გირგვლიანზე სპეკულაცია, ყოველას უნდა და მაშინ იმ კვლელობის დაფარვა. აი ეხლაც აი ეს რომ რაღაცა ისრები იქნეს გადატანილი, ამას სხვა სახელი არ ქვია, ყველა ვინც ცდილობს ეხლა რომ აი არ ვილაპარაკოთ ამაზე და დაველოდოთ გამოძიებას, რომელსაც დაველოდეთ რა, მაჩალიკაშვილი გამოიძიეს თუ სალარინცე? რომელი გამოიძიეს? მაგრამ ეხლა მეორე რაც მინდა ვთქვა კიდე, არავინ არ სპეკულირებს და არავინ არ ამბობს ლუკას ირაძის ფაქტზე, განსხვავებით ცოტნა გამსახურდიას ფაქტისა, რომ ლუკას ირაძე როგორც პოლიტიკური ოპონენტი იყო ხელისუფლების და ამის გამო არავინ ამას არ ამბობს. რა თქმა უნდა, გომელაურიც და ყველა სხვა თანამდებობის პირი პირადად ამაში არანაირი დანაშაული ამაში არ მიუძღოდა. მე ჩემას ვამბობ, შეიძლება ყველა არ დამეთანხმოს. დანაშაული ის არის, რომ 7 წელია რომ ითხოვს ოპოზიცია და სამოქალაქო საზოგადოება ამ ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის შექმნას. ეს მექანიზმი რომ იყოს ეხლა, ხო არ იქნებოდა ეს სპეკულაციები და აუხსნათ ფართო საზოგადოებას რაზე არის საუბარი. მე პირადად ვემიჯნები იმ ფაქტს ახლა, რომ გომელაურმა დაავალა იმას, რა ქვია, წამება ვინმეს არასოციალურად. რა თქმა უნდა, ესე არ იყო და დარწმუნებული ვარ, რომ შეწუხებულიც არის ახლა. მაგრამ რას ნიშნავს დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი? სახელმწიფო ინსპექტორად თავისი კადრი რო ყავთ 20-ის ეს ფლორაია. წარმოვიდგინოთ ერთი წამი, რომ ამ სახელმწიფო ინსპექტორის პოსტზე იყოს ადამიანი ხელისუფლებისთვის მიუღებელი, თუნდაც ტენდენციური, რომელიც უფრო ოპოზიციისკენა განწყობილი. აი მაგალითად რა ვიცი, გიორგი მშვენიერაძე. და გიორგი მშვენიერაძე იზიადებს დიდი. თუ კიდე სხვა კრიტიკულად განწყობილი იზიადებს, ხო მოიხსნებოდა ეს პრობლემა? რომ მართალია ის, რასაც ხელისუფლების წარმომადგენლები იძახიან, რომ დაწყობილ ქვეყანაში შეიძლება მოხდეს ასეთი ტრაგედია. პოლიცია შეიძლება უნდა იცავდეს. კი, მაგრამ როდესაც ჩვენ ვიცით, რომ საქმეს იძიებს დამოუკიდებელი ინსპექტორი, ყველა მეც, დათვა კუბარდიას და სხვაც ვიტყვით, რომ ნახოთ რა სიტყვის ინსპექტორი. როცა ვიცით, რომ თავისი მელამრო თავის კუდი ისე, თავის კუდი იძიებს საქმეს, გამოძიებისათვის ლოდინს რა აზრია?
ეს თანაბრად ეხება ლუკას ირაძის საქმესაც, გირგვლიანის საქმესაც და რობაქიძის საქმესაც. მაშინაც რო ყოფილიყო დამოუკიდებელი ინსპექტორი, რა თქმა უნდა ჩვენ არ დაგჭირდებოდა ქუჩაში გასვლა, მაგრამ როცა მერაბიშვილის დანაშაულს ადეიშვილი ეძიებდა, სხვა გზა იმ პროტესტის გარდა არის. ახლა რა სწორი ხარ? ეხლაც გავუშვით ეს თოლორაია, დანიშნეთ ჩვენი ერაძიან ვინმე სხვა კრიტიკული, შეიძლება 2 იყოს და 3 იყოს ასეთი. მათთვის სასარგებლოა. და დღეს რაც არ უნდა მოხდეს, თუნდაც შემთხვევითი დანაშაული, ყოველთვის პასუხისგებლობა იგული. ერთი რაღაცაც კიდე, აი ხელისუფლება და ხელისუფლების სატელიტები რომ მიდიან ეხლა სკოლას რო ესრიან კვერცხებს და პოლიცია არაფერს შუაში არ არის. ყველაზე მნიშვნელოვანი, მეც პირველი 2-3 დღე ვცდილობდი კომენტარი ამ ფაქტზე არ გამეკეთებინა. ჩემთვის პირადად აი ყველაზე კონკრეტული არგუმენტი რის შემდეგაც დავწმუნდი რომ არის ხელისუფლების პასუხისგებლობა ეს არის ნიკა გოგუაძის განცხადება ხელისუფლების მე ვიცი ეს ხელისუფლების საქმე მაშინაც ჩართული ვიყავი მაგ საქმეში და ევროსასამართლო ეს იყო ფაშიზმი ეს იყო თუ რა ჩვენ კიდე პოლიტიკურ ოპონენტებს მე დაკავებული ვიყავი და ნაცემი 26 მაის მაგრამ ჩვენ ასე ვთქვა პოლიტიკურად ვინც ასე თუ ისე ცნობილი ვიყავი საზოგადოებისთვის კიდე აგრაკვცებს და დაგუნაყეს მაგრამ იმაძე უთხრეს რომ იმაძე ხსნილია. კი. იმიტომ რომ ისინი არ წარმოადგენენ პოლიტიკურ ოპოზიციას, პირდაპირ შედგნენ წიხლებით. ეს ადამიანი, ეგ გამომძიებელი, ეგ ფაშისტი, ამ ხელისუფლებამ რო დატოვა სტრუქტურაში. მიუხედავად იმისა, რომ ევროსასამართლო გეუბნებოდათ და ალბათ სულუკიანი როგორც ახლა სულელური რაღაცებს იძახის იმ ევროსასამართლოსაც მიწელა სულელური პასუხი მაშინ რომ არ არის ეგნუერები ჩვენში და საქმეებზეო. ოპოზიცია გეუნებათ, ევროსასამართლო გეუნებათ, რომ ყინწვისის საქმეზე ადგილი ქონდა მასობრივ, მრავალდღიან წამებას და ამ საქმის გამომძიებელი არ უნდა იყოს პოსტზე. და იმ საქმის გამომძიებელს რომ არათუ ტოვებ პოსტზე, კიდე არასრულწლოვანი საქმეს რო ავალებ. ეს არ არის ხელისუფლების პასუხისგებლობა? ვერ ხვდებიან, იცი, ახა ვერ ხვდებიან. რომ გამოდიან კოცები და ეხაც წერენ იქ მოსამართლეებზე, როცა ჩვენ ვაკრიტიკებდით, იქ კოცები შემომივარდებიან ხოლმე პერიოდულად სოციალურ ქსელში. ადეიშვილის დროინდელი კადრები ყველა გავყაროთ. აი დატოვეთ ეგ ფაშისტები, იმ დროინდელი, ვინც ხილებული არიან კონკრეტულ დანაშაულში და აი მუდრივად მიგდება ჩვენ ასე. შემოკახა ბოდიში რა, აი გოგუაძეზე, გუშინაც ვისაუბრ. ეს ნიკა გოგუაძე, ოქროს ის არის რა. და ინვალიდეს ახალგაზრდა არაჩვეულებრივი ბიჭი. და რა არის, იცი, რა თქვა მაგანი კვილაშვილზე? აი ეს კვილაშვილი საერთოდ გამოცანა, კაცო, მაგენი რო დავიჭიროთო სისტემაში. კვილაშვილი ძალიან დაბალი იერარქია იყო, ეს ყო ივანიშვილის კურსი რომელსაც თავარი იყო წულუკიანი. მაგი გააჟრე. წულუკიანი ატარებდა ამ გენერალურ ხაზს, რასაც ქვია ადეიშვილის ჯალათების დასაქმება მაღალ სახელმწიფო პოზიციებზე. გადაბირება და ამასაც გასწრებელი იყო თია წულუკიანი. ბიჭო, კი არა. წულუკიანი იყო აი ამათ გაბრაზებაზე და დასაქმებაზე. ბიჭო, კიდე ერთხელ ფაქტია თვითონ რომ ამბიც უთხრა ამ ნიკა იმას გოგუაძეს კვილაშვილმა რომ ბაღათი ხელისხება არ შეიძლება სისტემა ჩამოგვეშრება ესეთი ფაქტიურად სიყალბესთან გვაქვს აქვე 2012 წელს 26 მაისს ჩვენ ვიქცემეს ინსპექტორს არ გადავხადეს მადლობა საჯარო აბა მაგაზე ვარ დაუგნებული იცი რომ ესენი ამათ მამა 12 წელს შემოგვატყუნეს რომ სისტემის რეფორმა და არ გახსოვს წარწერები ქუჩებში რა იყო სისტემა უნდა დაინგრეს ისე მოვიდა ეს ლოზუნგი არ არის ანუ საზოგადოებამ რომ იცოდეს ჩვენ დიქ ბევრი ხა ეს ტროლები კიდე ცალკე თემა არის მე როცა იქნება ამის დრო რომ ტვინი აუბნიონ ხალხს არავინ არდებს ხელისუფლებას ბრალს იმას რომ ივანიშვილის რეჟიმმა მოკლა არასრულწლოვანი ამას არავინ არდებს ბრალს ივანიშვილის რეჟიმს ჩვენ ბრალდებთ იმაში რომ აი ეს ფაშისტები შეინარჩუნა სახელმწიფო სტრუქტურებში მათ წვანიშუქი აუნთო და ეგ ფაქტი მე როდესაც ფაშისტი და მწამებელი ხავ სტრუქტურაში გინდა არ გინდა მოხდება საზახატიაშვილი მოიყვანეთ დააწინაურეს რომელი პოლიციელი იცით რომელსაც ევროსასამართლომ გადაწყვეტილება გამოიტანა ესე იგი როგორ აწამებდნენ იცით პატიმრებს კოკაკოლა დაღვარეს იატაკზე და უთხრეს ახლა ენით ალოკები ის ადამიანი რომელსაც გამოიდა ევროსასამართლოს გადაწყვეტილება ამათმა კოცების მთავრობამ დააწინაურა ის პოლიციელი ეხა ის პოლიციელი რომ რაღაცას ჩაიდებს რა თქმა უნდა შეიძლება ივანიშვილმა და გომელაურმა სულ არ იცოდეს მაგრამ პასუხისგებელი ხელისუფლება არ არის რომ აწინაურებს შენ ასეთ პოლიციელს და თვითონ აწყობს სისტემაში როტოვე? კაცო სისტემა გადაიბარეს რა ნაცებისაგან და იგივე სისტემით მუშაობენ ესენის და განსხვავება აღარ არის იცი აი ნაცებსა და კოცების წარსულ საქმიანობაში და მე ეს იცი აი ამ ძაბავს რა შენ სწორი ის აქცენტები დასვი ფაქტიურად ახლა მხედრიონი ესე ჯოჯოხეთობებს არაკეთებ და რასაც ესენი აკეთებენ კონტრაქციებს და ხაცა იდიოტებს და კომპლები ციარული და ავტობუსებით განგარიდებთ ქავეშებული ძალამოდის უნო სპექტაკლებს ვიდგამს ეს ხელისუფლება და
სუდად მიუბრუნდებათ მაგას. ძალიან საშიშს მიჯნეზე ვარ და მე კიდე ერთხელ მინდა ყოველას მოუწოდო 22-ში სამსაძე შევიკრიბოთ რუსთაველის გამზირზე, რომ ამ დაპირისპირებული რაღაცა სხვადასხვა ფლანგებიდან, იმიტომ რომ მათ აწყობს დაპირისპირება, ჩავძგენ შუაში და თუ ჩვენი ხმა იქნება ისეთი ხმამაღალი, დარწმუნებული ვარ, რომ გაიგონებენ. თავისით ამის გაკეთებას არაპირებენ. დღესაც ძალიან დამდგრუნველი იყო ხელისუფლების წარმომადგენლების კომენტარები, აი სერიოზული სახით ამბობენ, რომ ის რა ქვია, ამერიკის სენატი, ისინი არიანო რა ქვია ნაციონალებიო. აქამდე ხო ამბობდნენ, რომ მარტო კლინტონი არის ნაციონალი და ტრამპი ჩვენი არისო. ეხლა ტრამპიც ნაციონალი გახდა, იმიტომ რომ ის კიზინგერი სხვადასხვა არის ტრამპის პარტიის წევრი. რომაც და სენატის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის თავის ცხადია სენატში, უმრავლესობით იცით, რომ რესპუბლიკური პარტია არის წარმოდგენილი. ისინიც გამოაწყდა, ეს უკვე ნიშნავს, რომ საღი აზრი წართმეული აქვს და აუცილებელი არის, მე ყველას მოგიწოდებთ, რომ აქ ყველა ვართ საფრთხის ქვეშ. ყველა ვართ საფრთხის ქვეშ, იმიტომ რომ თუ ის ზღვარი გადაილახა უკვე და გადაილახა გუშინ პრინციპში ცოტნეზე თავდასხმა სხვა არაფერი არ იყო, როდესაც ქუჩის ძალადობა ხდება ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი, ყველანი ვიქნებით რისკის ქვეშ. ამიტომაც ის, რომ არ ვერევი პოლიტიკაში, კოცები არ მომწოს და ნაცები არ მომწოს და ამიტომ პროცესებში არ ვერევით, ეს გადადეთ ახლა გვერდზე, იმისთვის რომ დავიცვათ ჩვენი საკუთარი და ჩვენი ოჯახების უსაფრთხოება, 22-ში სამსაძე ყველანი უნდა შევიკრიბოთ კვირას სამსაძე ყველანი პარლამენტის წინ უნდა მივიდეს. ხელისუფლებას რომ აი ეს გააკეთოს. გამოიძიოს ცოტნეს საქმე და ბანდფორმირებები შერეკოს იქ სადაც მაგათი არის. მე ცოტა ეჭვმეპარება რომ არც იმას გააკეთებენ, არც ბანდფორმირებები, ამათი ის არის რა, ზონდერები არიან. კახა ორი თემა მინდა 10-20 დაგვრჩა და მიმოვიხილოთ რა. ამ ჯერეთი ამ გაფრინდაშვილის საკითხი, რომ წელიწადი და 9 თვე მისე და ხა რაღაცა ჭორებს ავრცელებენ, რომ ამნისტიას გამოაცხადებს, რომ ბიბილოვიო და ბიბილაშვილია ვერ გაიგებდა. რა არ მომეწონა ისე კახა ხა. დამიჯერე აი ჩემი ბიჭიც, აი მე 16 წელში არის და საკმაოდ კარგად ვერ ყვევი აი ამ გარდატეხის ასაკის ფენომენზე და ამაზე წიგნებია დაწერილი და ეს ხაჩოს იმას უსმენდი. აი ხმერტო დამარის და მეგრული ჯანაშიას თუ არავსდები. რა არის ეს? პრემიერ-მინისტრმა ბრძანება გასცა, რომ ფსიქოლოგები ისა ესა და ერთ კვირაში მომაწოდეთო თუ ორ კვირაშიო მასა ისაო რას ვაპირებთ? არ არის ეს კომისიონო. ხო, ნუ არა. სარალიძის საქმეზეც იყო ზუსტად იგი. ხო, გახსოვ, მეც მახსოვს. რაღაცა განათლების სამინისტრო უნდა მისი მუშაობის ახალ. ფეობით არის სამუშაო. არ არის ესე იცი, აი ერთი შელის მოსვით აბა დაიწყეთ, აი ვერ გაკეთდება. სახელმწიფომ სერიოზულად უნდა მიხედოს ამ თემას. რას თავი მახსოვს ის ძინა ბედოლათი მინისტრი იმიცინა ვაშებს რომ რეფორმას ვიზა განათლების რეფორმა ესა კომპლექსური და ძალიან რთული საკეთებელი და ერთა ორ კვირაში რაც მომზადება ეს იქნება აი გადა გალაჩკის გაკეთება და ნუ არა სერიოზულად მიმაჩნია მე ამ გახარიას ეს რეფორმა აქედან დაიწყოთ როდესაც გარდა იმისა რომ ქვეყანას ყავს არაფორმალური მართველი ყავს კიდე არაფორმალური მინისტრები რა ჩენგელი მინისტრი არის რა დადეს ადამიანი იმიტომ რომ უცებ კადრი არ ყავდათ და იმით რა იმაში პროკურატურაში დღესაც რა თქვენ გონიათ რომ ვინ არის პროკურორი პროკურორი არის ისე ვირაკლი შოთაძე ბალუაშვილის ძიძე ყოფილა არ ვიცოდი ისე ვის რაც მაშინ იყო ისე ვის კლანი მართავს სულ ყველაფერს დაარჩენი იქ თადუმაძეზის კაბინეტში თუ ბადაშვილი ისევ შოთაძე მართავს ყველაფერს იმიტომ რომ ის არის იმ თავარ არაფორმალურ მართველთან კავშირში ну ეს ხომ რომელ რეფორმებზე არის საუბარი მაფიოზური კონსტიტუციოს დირექტორად უნდა გაუშვანო მე ბალუაშვილს ანტონს ვიცნობ და არ არის ცუდი კაცი არც ესეთ ის 90-იან წლებში დაკავებულ კანონიერი ხელისუფლების მომხრეებს რა ჯოჯოხეთი გაიარეს მაშინ ი მაგრამ კახა იცი რა არის მოდი რა იცი ესე თუ წავედით ჩემტერს რა მაშინ სულ ყველა უნდა კედელთან მივაყუდოთ არ გამოვა. ანუ სისტემაში ნუ ის კრება დასაკმაყოფილი არ არის ვიღაცა კედელთანაც უნდა დაადგეს ვისაც არსებობს ასეთი დანაშაულობები რომელიც არ ექვემდებარება ხანდაზმულობას. მაგალითად 3 დღის წინ იტალიამ გადასცა არგენტინას 80 გადაცილებული არის უკვე ფაშისტი რომელიც 70-იან წლებში აკეთებდა იმას რასაც ახაური მხედრიონი. მხედრიონი აგერ 90-იანებში იყო და ის დანაშაულობები ხო არგენტინას პინოჩეტი არგენტინაშიც იქნებოდნენ ალბათ იქაური კოცები, არგენტინელი კოცები, რომლებიც ამბობდნენ რომ ადრო 70-იანები არის ეხლა, მაგრამ არა, ეს ყველგან გერმანიაშიც ასეა, ჩილიშიც ასეა, რომ არის დანაშაულობები, როდესაც იმას რა ქვია, ხელი რომ მოაჭრეს ნოდიას და გოჩაჯიქია დედას რომ მოუკლეს თვალწინ, არის დანაშაულობები, რომელზეც ნიურნბერგის ტრიბუნალმა და ყველა ტრიბუნალმა თქვა, რომ ამაზე არ ვრცელდება ხანდაზმულობა. თქო რაღაცა რა თქმა უნდა ნაკლებ მნიშვნელოვანი დანაშაულობები, რა თქმა უნდა უნდა იქნეს ამნისტირებული.
მაგრამ დღეს ამაზე კი არ საუბრობთ, რომ გამოძებული უნდა იქნეს თუ ამნისტირებული. დღეს ეს ახალისებულია. ახალისებულია ეგ. პროკურატურაში ნუ იქნება, კაცო, დამნაშავეთ პროკურატურაში ჩვენ გვყავს რესურსი ძალიან კარგი, საკადრო, ახალგაზრდა იურისტების საკმარისი რესურსი და რა თქმა უნდა, უამრავ ხე საქართველოს სუხუმრობ ხოლმე, არ არის ხე სახუმარო დრო, თორე რისი რესურსიც გვაქვს იურისტები და სტომატოლოგები, მეთქი მეტი ყველა უნივერსიტეტი მაგას უშვებდა 30 წელია და რა იურისტები არ შეიძლება დაინიშნოს 200-300 პროკურორი ამ ქვეყანაში, რომელიც ადეიშვილის დროს ხალხს არ აწამებდა. უამრავი. სხვადასხვა იმასაც გეტყვით, მაგრამ ასე გონია რომ კომპლექსები არიან მეტი. დროსაც ბატონო დავით იმ ადეიშვილის სტრუქტურაში როგორ იყო, ხო? იქ იყო რაღაცა უჯრედები, რომელიც ამ დანაშაულებს ჩადიოდა. ეხა იმისი რა ქვია, ამბროლაურის პროკურორი დანაშაულს არ ჩადიოდა ალბათ და იმისი რა ქვია კიდე მოსამართლე ლენტეხის, ხო? გასაგებია რომ ეს ძირითადად იყო კონცენტრირებული რაღა ზუსტად ის დანაშაულე ელემენტი შეინარჩუნეს. თორე რა თქმა უნდა ყოველთვის არის შედარებით ნეიტრალური იგივე წინახელისფლების სასამართლოშიც ახლა დაუშვათ სისხლში იჯდნენ თბილისის სისხლის სამართლის კოლეგია და სააპელაციო პალატის სისხლის სამართლის პალატა ეს იყო პირდაპირ კრიმინალ არა იყო რა თქმა უნდა სამოქალაქო კოლეგია რაიონებში სადაც არანაირი დანაშაულში არ იყვნენ და უამრავი რესურსი იყო იმისთვის რომ ეს ხალხი ავერჩიეთ და არა ვინც იყო ყველაზე ჯალათი და ყველაზე ნაძირალა მიქაუტაძე ის გადაიყვანეს უზენაეს სასამართლოში რომელიც მოგელაძესთან ერთად წვილში გვახსოვს ჩვენ რომ იმ მრავალმილიონიან ჯარიმები რომ გამოქონდა ჩვენს დაგვაჯარიმეს მაშინ და ყველაზე მეტი რა თქმა უნდა ჩვენზე ბევრად მეტი ქართული ოცნება დააჯარიმეს ასე რომ რესურსი როგორ არ არის რესურსი არის მაგრამ ზუსტად ის ვინც იყო პატიოსანი ის კიდე უფრო შეავიწროვეს და ვინც იყო დამნაშავე და ჩართული აი ამ კრიმინალში ისინი დააწინაურეს რადიოში არის ხოლმე რა ეს ჩართვები და დღეს აგერა მომიყვა მაგა ჩემო მეგობარმა რომ ციხიდან ტიპა დარეკა ის ქალი აი ვინც ახლა თვითონ სუდათ არის მე მაწამებდაო უკვე მეორე ადამიანი ამბობს რომ აი შემოდიოდნენ ქცემდნენ ორგანიზებულა და მე ეს ხალი მოდიოდა და რასაც გეუბნები ის უნდა აღიარო ყოველთვის მეკიდები ძალიან სკეპტიკურად სოციალურ ქსელში გავრცელებულ ჩორებს სოციალურში არა რა აი ნიკა გოგოძის ფაქტი არის იმიტომ მნიშვნელოვანი ყველას ვიმართა ხალხი ტელევიზიას ალბათ კონცეფციებს უყურებენ ნაციების და შუაშისტების რომ ეს არის 100%იანი გინდა კოცი იყავი გინდა ნაცი ეს ფაქტი რაზეც საუბრობს ნიკა გოგოძე ეს არის 1000000%იანი წყალი არ გაუვა ამას, იმიტომ რომ ეს საქმე მეც ვიცი პირადად, ევროსასამართლომაც შეისწავლა და საქართველოსიც ბევრი ადვოკატი და ბევრი ის მუშაობდა ამ ფაქტზე, რა ქვია, უფლებადამცველი და ეს არის ფაქტი, რომელსაც წყალი არ გაუვა. თორე რო იყოს ეს მე არც გამომძიებელზე არ ვიტყოდი რაღაცას ისე, რა ქვია, იმიტომ რომ იმასაც ადამიანი, ისიც ადამიანი, იმასაც ოჯახი ყავს, რო იყოს ეს გადაუმოწმებელი, მაგრამ რასაც საუბრობს ნიკა გოგუაძე, ეს არის წყალი რო არ გაუვა ისეთი ფაქტი. საშინელება მოყვა, კაცო და მე ის თავზარი დამეცა რომ აი კვილაშოს უდგავ სისტემას ვერ შევეხებით. მაგენ რა დავიჭიროს სისტემა. რა თქმა უნდა ზევიდან წულოკიანმა ის გამოიმეორა. არ არის მე ეს кай საქმე, იცი? მაშინ ესე 2012 წლიდანვე ესენი ბაბოლებენ რა. მე მეგონა რომ აი ბოლოს 60-იანი წლებში გარეკეს. ძალიან ბევრი ნიშანი იყო და იგივე გახსოვთ მე კანონი, ჩვენ მაშინვე ვაპროტესტებდით და ეს გვაქვს ამაყოთ ჩვენ გუნდს რომ ამას 2012 და 2013-დანვე ვამბობ. კანონი რო შეიტანდეს სამართლებრივი აღდგენაზე მართლმსაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისიის მიერ, ვითომ ჯერ 2 წელი გაწელეს რომ მუშაობთ კანონზე და რო უნდა შეიტანოთ თქვენს რომ არა, ეს საკითხი დღეს ეს რიგიდან მოიხსნა. რატო? იმიტომ რომ ამასობაში ივანიშვილის რეჟიმმა ამ მაფიოზურ ჯგუფებთან მიაქცია საბოლოო გარიგებას, როგორც ფინანსურ ჯგუფებთან, ისევე აი ამ ძალოვან სტრუქტურებში დასაქმებულ. პირდაპირ ახლა როცა ესაუბრები აი ამ კოცებს არასატელევიზიო საუბარში, ამბობენ რომ ბურუსიძეზე გვაქვს ჩაბარებულიო ეს ყველაფერიო და ჩინჩალაძეზე და ამ გარიგებას ახლა ჩვენ ვერ დავარღვებთ, იმიტომ რომ სტაბილურობა დაირღვევა სისტემაში და რეფორმებზე როცა ვსაუბრობთ, რეფორმა და სტაბილურობა ეს ერთმანეთთან ცოტა კონტრაშია. შე სტაბილურობა და ჭაობი და ის თუ გინდა რაც სისტემა არის, მაშინ რეფორმებზე რაღაცა რეფორმა ის არის, რაც არის მანამდე არსებული ის უნდა შეიცვალოს ახლით. ახლა 3 წუთი დამშა მემაპატია რა, აი ახლა ნუ აი საბჭოთა მილიცია და საბჭოთა მარშალზურება არის ცხინვალში ეგეთ აი ამ გაფრინდაშვილთან, ვაჟა გაფრინდაშვილთან დაგაჭირე, საზისხრობა იყო ოჯახს რო ვიღაცა იდიოტს ეძახდა და აგინებდა. ერეკლე კუხიანიძეს ყოველ გადაცემაში უნდა გამოიმეოროთ ამ გარეწარის სახელი. მართა საში, მე დაბუტიელობდა თუმე გადასწავლო და ბიბილოს უნდა დაველაპარაკო. ისი რა არის? მე საჭიროს, ახლა შენ სიყავი საკრებულოს წევრი. საკრებულოს წევრობა ესა ადმინისტრაციული და ესე თქვა, აი, სხვა ქალაქის კეთილდღეობისკენ ორიენტირებული კანტორა უნდა იყოს. პოლიტიკით არის დაკავებული ყველანი იქა და არ არის სორი, ისაც
მთელს სოფლიოში საკრებულო წევრები ქალაქის სამეურნეო მის ორი წუთი მაგისთვის გამოვიხდით რომ აი მინდა ქოცებს ვუთხრა როგორ არ გწვენიათ მათ შორის ფეისბუქზე რომ პოსტავთ რასიბიუნჯით ამას წინათ უკრაინის საელჩოში რამდენიმე დღის წინ მიღებაზე ვიყავი მიწვეული და იქ უკრაინის ელჩს დიდი მადლობა ამისთვის საქართველოში ყველა ქართველზე მაგარი პატრიოტია თავის უკრაინაზე და ყირიმზე და დონბასზე რომ ილაპარაკა მიწვეული ყავდა ოჯახი და თქვა რომ ჩვენ სოლიდარობას უცხადებთო და გავესაუბრე იქ მე პირადად არ ვიცნობდი მეუღლე და ქალიშვილი იყვნენ აი კითხე კიდევაც რომ აი ისე აკეთებთ მეთქი კომენტარებს რომ გონია რომ ამ საქმეში რამე გამოცდილება გაქვთ მეთქი რომ ამ ხალხს მიზეზი მიეცათ ვინმესთვის რომ მართლაც რაღაცა ზედმეტი ეთქვათ აი გამოცდილი დიპლომატები ვით მე უსმენდი თვითონ მის ჩართვას ტევე პირველზე მეუღლის ჩართვას როდესაც თქვა რომ ჩვენ რა თქმა უნდა არ გვეპარება ეჭვი იმაზე რომ თავრობა მთელი გულით ამას აკეთებს მაგრამ ალბათ ეს საკმარისი არ არის და ამას მოყვა იმ ქოცი დეპუტატის ის საშდელი სიბიძური. რა პასუხიც გაიწეთ. ამაზე ქოცებო როგორ აწერთ ხელს? მე მინდა გითხრათ რომ საქართველოსი ხელისუფლებისა და ოპოზიციის დაპირისპირება ყველაზე მძიმეც როცა იყო ძალიან იშვიათად არის საკითხები, როდესაც აი რაღაც საკითხებზე დისკუსია არ ყოფილა. ჩვენ ახლა ვიყავით სააკაშვილის რეჟიმის უმწვავეს ოპოზიციაში. მაგრამ იყო ეს დახურული თემა იყო, როგორ შეიძლება მაგით მართალიც რო იყოს, იმან რა ქვიათ, ეს იყო მე მახსოვს, აი ყველაზე ბინძური ოპოზიცია ერთი მაშინ იყო და ეხა ეს ეკიდრა ქართულ მოწდებებს ზვიაც რომ ოდესაც სხვა ვერაფერი ვერ მოუნახეს, რომ ოსებს გენოციდს უტარებს და პრაღის რეზოლუცია რომ მიიღეს. ეს როგორ შეიძლება ადამიანი მერე ავრცელებენ აქ აი ქოცი ტროლები ყველა მათგანი უნდა იქნეს იდენტიფიცირებული და გამოქვეყნებული რომ როგორც კი ივანიშვილი წავა ვერცერთმა ის ვერ შეოს რა ქვია სადმე ცხვირი გამოსაყოფი არ უნდა ქონდეს ავრცელებენ ვერსიას რომ ამასო ცხინვალშიო კლინიკა ქონდაო და ადამიანი შემოაკვდაო კითხე ძალიან დელიკატურად მეუღლეს ეხლა შორიდან მოუარეთ საერთოდ დამყოფი არ იყო ცხინვალში რა კლინიკა არის ეს არის თავიდან ბოლომდე ქოცების მიერ მოგონილი სიბინძური და იმაზე მეც როგორ კადრულოთ ქოცებო რასაც ოსი სეპარატისტები არაბრალებენ რა ის რომ დაეშავებინა რამე ვაჟა გაფრინდაშვილს იქ ტერაქტი რომ მოეწყო და ადამიანი რომ შემოკდომოდა რა ოსები იმას რა ქვია ნამუს შეუნახავდნენ თვითონ ოსი სეპარატისტები მას ბრალად დებენ საზღვის უკანონო გადაკვეთას და აქაური ჩვენი საკუთარი ხელისუფლება უმატებს ესე იგი ამას ბრალდებებს რომ ადამიანი შემოაკვდა რომ კარგი სული არ იყო ცუდი მიზნით იყო გადასული პროვოკატორი იყო და ექსტრემისტი იყო ოსები რასაც არ კადრულობენ და არ აბრალებენ იმას აბრალებს ეს ხელისუფლება და მისი ესე იგი პირდაპირ სახეები და მარტო კუხიანიძე არ არის სოციალური ქსელი დღეს იძლევა ყველაფრის ლუსტრირების და იდენტიფიცირების საშუალებას აი ეს ორკესტრირებული კონტროლები ვინც არიან ეგრევე შეგიძლიათ შეხვიდეთ მაგად გვერდებზე და ნახავთ თუ ეს კერძო აზრია მაშინ ეს დანარჩენების გვერდებს დაეთყობა და ყველა ეს თავისი კონტროლები დაკავებული იყვნენ ეს წარმოუდგენელი ამბავია რომ ქართველი კაცი უკრაინა, ევროპა, ამერიკა ამას უცხადებს სოლიდარობას და საკუთარი შენი ქვეყნის მართველი პარტია ამბობს რომ ეს არის პროვოკატორი და ეს არის ექსტრემისტი. სლოვერი საგარეო საქმეთა მინისტრმა მოუწოდა სოფლიოს ეს კაცი ჰუმანიტარული ის არისო კატასტროფა, როდესაც ეს საქმეზე კაცი ჩერენო და ეს ვისაც კოხიანზე და ეხლა გამახსენდა ეს ის შეიძლება საუბრობდი როგორ კარგად მახსოვს ეს საკრებულო წევრი იყავი შენა და ნაცები რომ დაგეტაკნენ იქ ღამე იყო 11 საათი გახსოვს რა ძისკილაობა იყო აი საზიზღრობა არა მაპატე რა ყოველთვის ის ის ხელისუფლება საკრებულოში იდიოტებს უშვებს ხოლმე დასაქმების ბიუროა თავის აქტივს როგორ აჩუქოს 3000 ლარი ბიუჯეტი და მეტი არაფერი ფუნქცია არ აქვს აი შეიძლება ამ ქვეყანას ახლა მე მართ არ სიამონებს რომ ახლა ამ ხელა იმისია ამერიკის უზარმაზარი ქვეყანაა და მისი პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე იძახის უფსხური წემი ექანება საქართველოს შევაჩეროთ ხალხო შევაჩეროთ ორი მართა საკუთარ ტყავზე მაინც იფიქროთ იმიტომ რომ სანქციების საკითხი თუ შევიდა მერე იმას აქედან წულგიანი რას ეთყვის და კობახიძე რას გაუგზავნის დეპასას იმის გამო არ ჩავარდება ის აქ. ეგ ორივე გორი. გეუბ სანამ გეუბნებიან რომ დაფიქრდით, დაფიქრდით, თორე რომ გადავლახავთ იმ მიჯნას. მერე უკვე იმ მანქანას რო ჩაირთვება და ის კოდმერი ვერაფერი ვერ შეიძლება. მადლობა, მადლობა, კახა ამ საუბრისათვის, დიდი მადლობა. და გადაცემის ბოლოს ყველას კიდე ერთხელ შევახსენოთ რომ 22-ში 3 საათზე აი ამ ძალადობის გასაპროტესტებლად ყველას პოლიტიკური პოზიციის მიუხედავად გელოდებით რუსთაველის. თან კაი ამინდი იქნება მე როგორც ვიცი. მიხარია რა ჩემი სტუმარი ხარ. გემშვიდობებით ხალხო ორშაბათამდე და ეგებ ორშაბათამდე მაინც დაისვენო და ეს სულ რაღაცა დავაციებია, სულ რაღაც საგიჟერტებია.
როგორც აგვეწყო ყველაზე ცუდი წელი ესა საქართველოს სისტემის აზრი და ყველა იძახის მაგას რა. მადლობა, კახა, მახარებს რომ ჩემი სტუმარი ხარ. დაველოდეთ ხახო საინტერესო დისკუსია იქნება ნაცკოცებისა 10 ნახევარზე სიმასთან რა ქვია ბარიერში. გემშვიდობებით ორშაბათანე, კარგად ზანდებოდეთ ნახვამდის.